უწყებათაშორისი კომისიის 13 ივნისის სხდომას გახსნილი განცხადებ. ჩვენ დღეს გვაქვს ერთ-ერთი ბოლო სხდომა ამ კომისიის 15 ივნისის არჩევნებისთვის. მინდა მოკლე შეჯამება გავაკეთო, სანამ დღის წესრიგ შეუდგებით. ჩვენ გვაქვს ამ წინასაარჩევნოდ, პრინციპში ჩვენი კომისიის მუშაობის შედეგად იმის თამამად თქმის საშუალება, რომ როგორც ჩანს საქართველოს საჯარო მოხელეებმა, როგორც ცენტრალურ, ისე ადგილობრივ დონეზე, მთლიანობაში გაითავისეს ის, რომ პარტია და სახელმწიფო არის ორი აბსოლუტურად განსხვავებული რამ, და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მიუხედავად ცალკეული პრობლემებისა, რომელიც მაინც შეინიშნებოდა წინასაარჩევნო პერიოდში, ჩვენ შევძელით, რომ კიდევ მეტად და პრაქტიკულად მთლიანად უკვე გაგვემიჯნა მართველი პარტია სახელმწიფოსგან. საჯარო მოხელეებმა დღეს იციან, და ეს არის ამ კომისიის მთავარი მიზანი, რომ საჯარო სამსახური უნდა იყოს ნეიტრალური, პოლიცია დეპოლიტიზებული, და რომ საჯარო მოხელეები ემსახურებიან ქვეყანას და არა რომელიმე პოლიტიკურ პარტიას. ეს არის ჩვენი დავალება ამ კომისიის, და მე მინდა ვთქვა, რომ ამ ეტაპზე შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ამ კომისიამ მინისტრებმა თავიანთი ბრძანებებით და ჩვენი ძალისხმევით შევძელით ის, რომ ჩვენ საჯარო მოხელეები გავხადეთ ნეიტრალური და ჩავაყენეთ არა პარტიის, არამედ სამშობლოს სამსახურში. რაც შეეხება სხვადასხვა ინფორმაციებს, რომლებიც შემოდის, მე კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ მართალი არის ტემპერატურა მომატებული იმის გამო, რომ ჩვენ გვყავს რამდენიმე 1000 მაჟორიტარობის კანდიდატი, მერობის კანდიდატი და 13000-ზე მეტი კანდიდატი პარტიული სიით მთელ საქართველოში, და ეს არის უზარმაზარი ჯგუფი კანდიდატებისა. და შესაბამისად ის 153 განცხადება, რომელიც არის ამ კომისიაში შემოსული, რა თქმა უნდა არის განხილვის სერიოზული საგანი, მაგრამ ყველა წევრის მაქსიმალური ჩართულობით სახელმწიფომ შეძლო, რომ ტემპერატურა ყოფილიყო უფრო დაბალი, ვიდრე შეიძლებოდა ყოფილიყო უყურადღებო მთავრობის პირობებში. დღევანდელ სხდომაზე ვირაკლი ღარიბაშვილის განცხადება არ ყოფილა განხილვის მთავარი საგანი. ნაციონალურმა მოძრაობამ შემოიტანა ამის შესახებ საჩივარი. ჩვენ მოუსმინეთ მას, იხილეთ პრემიერის განცხადება, ყველა მხრიდან იყო შეფასებები და ეს იყო ერთ-ერთი რიგითი საკითხი. ჩვენ ყველანი შევთანხმდით ერთ რამეზე, რომ დაგვრჩა სულ 2-3 დღე, მანამ სანამ ამომრჩეველი მივა ასთან და გააკეთებს თავისუფალ არჩევანს ფარული კენჭისფრის გზით. შევთანხმდით იმაზე, რომ ამ 2-3 დღის განმავლობაში პოლიტიკურმა პარტიებმა, პოლიტიკური პარტიების თითოეულმა აქტივისტმა, პარტიების ხელმძღვანელებმა მითუმეტეს, მინისტრებმა, პრემიერ-მინისტრმა, პრეზიდენტმა, ყველა მაღალჩინოსანმა, ყველა მოქალაქემ, სოფლად თუ ქალაქად, უნდა გამოიჩინოს მაქსიმალური თავშეკავება, უნდა იყოს მთავარი ქცევის წესი სიმშვიდე იმისათვის, რომ ჩვენ ყველამ ერთად თითოეულმა მოქალაქემ ჩვენი ქვეყანა მივიყვანოთ მშვიდობიან, შვიდ გარემოში 15 ივნისამდე, ყველანი მივიდეთ საარჩევნო ურნასთან, ვისაც გსურს იმას მიცეთ ხმა და ჩავაბაროთ ჩვენი ადგილობრივი მუნიციპალიტეტების, სოფლების, ქალაქების ბედი ჩვენთვის სასურველ კანდიდატებს. აი ეს რეკომენდაცია გამოიცა და მე მინდა ყველას კიდევ ერთხელ მოუწოდო სიმშვიდისკენ, განსაკუთრებით კანდიდატებს. აგრეთვე მინდა გითხრათ, რომ პროკურატურის მოხსენების შედეგად გამოირკვა, რომ ის 4 სავარაუდო ზეწოლის საქმე, რომელზეც გამოძიება იყო დაწყებული, რა თქმა უნდა გრძელდება და იმედი მაქვს მალე დასრულდება. გარდა ამისა, კიდევ 2 საქმეზე აღიძრა სავარაუდო ზეწოლის
საქმეზე პროკურატურის მიერ საქმეს სისხლის სამართლის ჩვენ ხვალამდე ამ საქმეებზე საზოგადოებას მივაწვით მოკლე ინფორმაციას თუ რას გულისხმობენ პოტენციური სხვერპლები ზეწოლაში